საქართველოში 2-დან 8 წლამდე ბავშვების თითქმის ნახევარს სისხლში ტყვიის მაღალი დონე აქვს. ტყვიის მაღალი დონე განსაკუთრებით ხშირია დასავლეთ საქართველოში მცხოვრებ ბავშვებში, ასევე იმ ბავშვებში, ვინც ღარიბ ოჯახებში ცხოვრობენ. რატომ არის სისხლში ტყვიის არსებობა საშიში? ტყვია აზიანებს ტვინსა და სხეულის სხვა სისტემებს. მას შეუძლია ბავშვებში განვითარების შეფერხება, ქცევითი სირთულეები და სწავლის პრობლემები გამოიწვიოს. ორსულებში კი ნაადრევი მშობიარობის, მუცლის მოშლისა და მკვდრად ჩობადობის რისკებს ზრდის. საქართველოში გაეროს ბავშვთა ფონდის მხარდაჭერით იქმნება ლაბორატორიული ინფრასტრუქტურა და გადამზადდება პერსონალი იმისთვის, რომ სისხლში, საკვებსა და სხვა ნიმუშებში ტყვიის დონის განსაზღვრა ჩვენს ქვეყანაშივე გახდეს შესაძლებელი. ამასთან მიმდინარეობს ვითარების მუდმივი კონტროლი და ტარდება კვლევა ტყვიით დაბინძურების წყაროების გამოსავლენად. ეს შესაძლებელს გახდის თავიდან ავიცილოთ ტყვიით დაბინძურების შედეგები და მივცეთ ბავშვებს უსაფრთხო გარემოში ცხოვრების საშუალება.